დღეს უკვე აღარ გვიკვირს, როცა სახლში შუქი თვითონ ინთება, ან გათბობას და კონდიცირებას ტელეფონით ვაკონტროლებთ. ეს არის ჭკვიანი სახლი, ტექნოლოგია, რომელიც ჩვენს ყოველდღიურობას ამარტივებს. ჭკვიანი სახლი იყენებს სენსორებს და სპეციალურ პროგრამებს, რომლებიც აკვირდებიან გარემოს და ჩვენს ჩვევებს. ეს ავტომატურად არეგულირებს განათებას, ტემპერატურას და უსაფრთხოების სისტემებს. მაგალითად, როცა სახლიდან გავდივართ, სისტემა თვითონ გამორთავს შუქს და ელექტრომოწყობილობებს. ღამეს კი შეუძლია ჩართოს სიგნალიზაცია და კამერები, რათა სახლში უსაფრთხო გარემო იყოს. ჭკვიანი სახლის მთავარი უპირატესობა არის კომფორტი და დროის დაზოგვა. ჩვენ აღარ გვჭირდება ყველაფრის ხელით კონტროლი. სახლი თითქოს გვიცნობს და გვეხმარება. ეს ტექნოლოგია ასევე გვეხმარება ენერგიის დაზოგვაში, რაც მნიშვნელოვანია როგორც ფინანსურად, ასევე გარემოს დაცვის თვალსაზრისით. ჭკვიანი სახლი არ არის მხოლოდ ფუფუნება. ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ ხდება რობოტიკა და ტექნოლოგია ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი.